ბარიატრიული ქირურგია ყველაზე ეფექტური გზა ტიპი 2 დიაბეტის მკურნალობაში. არ ვიტყვი ესე, რომ ბარიატრიული ქირურგია კურნავს დიაბეტს, ბარიატრიული ქირურგიის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ტიპი 2 დიაბეტი მივიყვანოთ მყარ რემისიამდე, 96%-ში აღარ საჭიროებს მედიკამენტოზულ მკურნალობას პოსტოპერაციულად, გარკვეული პერიოდის შემდეგ. პაციენტის წონის ნორმალიზებასთან ერთად ტიპი 2 დიაბეტი გადადის მყარ რემისიაში და ვიღებთ მყარ შედეგებს, აღარ გვჭირდება დამატებითი მკურნალობა ამ დაავადებასთან დაკავშირებით, არც საკვების შეზღუდვა და არც ის ჩვევები, რაც მანამდე აქვთ პაციენტებს გამომუშავებული, რომ ყოველდღიურად უნდა გარკვეული მედიკამენტები მიიღონ შაქრების ნორმალიზებისთვის, კვებით შეუწყონ ხელი და ასე შემდეგ. ბარიატრიული ქირურგია ამ პრობლემებს ხსნის, მივდივართ მყარ რემისიამდე და რაც მთავარია, აღარ ვითარდება ის გართულებები, რა გართულებებიც ახასიათებს შაქრიანი დიაბეტით ტიპი 2 დაავადებულ პაციენტებს.